სახელმწიფოს თვის ზიანის მომტანი და აგვისტოს ომის გმირების თვის შეურაცხმყოფელი განცხადება ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრაზე. ბიძინა ივანიშვილმა 14 სექტემბერს გორში გამართულ ღონისძიებაზე პირობა დადო, რომ საქართველო ოსდებს და ძმებს აგვისტოს ომისთვის ბოდიშს მოუხდის. მან კიდევ ერთხელ გაიშვირა თითი ოპოზიციისკენ და 2008 წლის აგვისტოს ომი იმჟამინდელ ხელისუფლებას დააბრალა. სიის პირველი ნომრის აქცენტებს საზოგადოების აღშფოთება და პროტესტი მალევე მოჰყვა. ივანიშვილის სიტყვით გამოსვლას სოციალურ ქსელში გამოეხმაურნენ რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებიც. ბიძინა ივანიშვილის მობოდიშების მზაობას ერთადერთი, ვინც ქება დიდებითა და აღფრთოვანებით გამოეხმაურა, მოსკოვი და კრემლის პროპაგანდისტები არიან. ამბობენ, რომ თბილისიდან მსგავს სიტყვებს არ ელოდნენ. ერთ-ერთის თქმით, ამით ივანიშვილმა საქართველოს ოკუპაციაც უარყო. როგორ ფასდება ფაქტი ადგილობრივი პოლიტიკოსების მხრიდან? ნახოთ სიუჟეტი. როდესაც ომის გამჩაღებლები გასამართლდებიან, როდესაც უკლებლი ყველა დამნაშავე ქართულ ოსური ძმობისა და თანაცხოვრების დანგრევისთვის უმკაცრეს სამართლებრივ პასუხს მიიღებს, ჩვენ აუცილებლად გამოვძებნით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოვიხადოთ. იმის გამო რომ დავალების შესაბამისად მოღალატე ნაციონალურმა მოძრაობამ 2008 წელს ცეცხლის ალში გახვია ჩვენი ოსი დები და ძმები. ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილმა გორში მოსახლეობასთან წინასაარჩევნო შეხვედრისას გააკეთა. შიდა ქართლში გამართული შეხვედრის მთავარი გზავნილი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იყო, როგორც ოცნების სიის პირველმა ნომერმა თქვა. მთავარი სათქმელი იმ დღისთვის შეინახა. დღეს უკვე ხმამაღლა, ყოველგვარი მორიდების გარეშე ვსაუბრობთ ომის გამჩაღებელ ნაციონალურ მოძრაობაზე, რამე თუ ხელთ გვაქვს მათ მიერ ჩადენილი უმძიმესი დანაშაულის უამრავი სამტკიცი. ჩვენ კარგად გავაცნობიერებთ, რომ ეს ყველაფერი იყო გარედან კარგად დაგეგმილი პროვოკაცია ქართველი და ოსი ხალხის წინააღმდეგ, რომლის მიზანი ჩვენი ერთიანობის გახლეჩა, ურთიერთობების განადგურება და დაუსრულებელი ხელოვნური დაპირისპირების პირობებში არსებობა იყო. არსებობა და არა თანაცხოვრება, რადგან ჩვენი ქვეყნის წრებმა მიზნად სწორედ ამ მოცემულობის შექმნა დაისახეს, რაც სამწუხაროდ წარმატებით შეასრულა პასპორტით ქართველმა, საზრისით და სულით კი უსამშობლო აგენტურა. და რადგან ჩვენი ქართველებისა და ოსების ქრისტიანული რწმენის ერთ-ერთი უმთავრესი ქვაკუთხედი სწორედ შენდობა, დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს წრების მიერ ჩვენი ხალხებისათვის თავსმოხვეული ძვათამკვლელი დაპირისპირება სწორედ რომ ისტორიული ურთიერთპატიებით და ურწმელი შერიგებით დასრულდება. ეროვნული სირცხვილი და ქართველი ერის უპატივცემულობა, ასე აფასებენ ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაში ივანიშვილის იმ განცხადებებს, რომლებზეც მხოლოდ ოკუპანტი მეზობელი აღფრთოვანდა. ხელისუფლების ოპონენტი ამბობს, რომ ივანიშვილის განცხადება თავად ოცნებაც კი შოკში ჩააგდო. ეს არის ჩვენი ეროვნული სირცხვილი, ჩვენი ისტორიის სირცხვილია და უპატივცემულობა და იმ ჩვენი გმირების უპატივცემულობა, რომლებმაც ყველაზე ძვირფასი თავისი სიცოცხლე გაწირეს საქართველოსთვის. ბიძინა ივანიშვილი გთხოვს, რომ ჩვენ ბოდიში მოუხადოთ ჩვენი გმირების მკვლელებს, ბოდიში მოუხადოთ იმ ადამიანებს, ვინც აწამა ჩვენი გმირები. და ეს თვითონ ივანიშვილის ხელისუფლებაშიც, ქართულ ოცნებაშიც გაუკვირდა და ასე ვთქვათ, შეშფოთება გამოიწვია. თითქმის იდენტური პოზიცია აქვთ კოალიციაში ცვლილებისთვის. ქეთევან ლასტაგანიძის თქმით, ოლიგარქის მიერ გაკეთებული განცხადებები აგვისტოს ომში დაღუპულთა და ქართველი ერის შეურაცხყოფაა. შეურაცხყოფელია თითოეული ქართველისთვის მსგავსი განცხადება და იმ ეროვნული გმირების მიმართ და ოჯახის წევრების მიმართ. ფიქრობ, პირიქით აქვს ბოდიში მოსახდელი. ისინი ანწუხელიძის სახით და მსგავსად ბევრი ჩვენი ეროვნული გმირი იბრძოდა ჩვენი თავისუფლებისთვის და მათ შორის ბიძინა ივანიშვილის და მის გუნდის თითოეული წევრის თავისუფლებისთვის, რომ ჩვენს მომავალთაობას ეცხოვრა დამოუკიდებელ და თავისუფალ საქართველოში. რა თქმა უნდა, ეხა არ მიკვირს რუსეთის მხრიდან ქებადიდება, იმიტომ რომ ქართული ოცნების გუნდს ვექტორი აქვს რუსული არჩეული. ივანიშვილის მიერ გაკეთებულმა განცხადებამ და ოკუპანტი ქვეყნის აღფრთოვანებამ ნათლად აჩვენა, რომ საქართველოს ხელისუფლება კრემლის ნარატივით მოქმედებს. ასე აფასებენ ფაქტს კოალიციაში ძლიერი საქართველო. გენოთებიძის განცხადებით ეს იყო ნათელი აღიარება იმისა, რომ ოცნებამ რუსეთის ნაწილად გვაქცია. კარგად წაიკითხა კრემში დაწერილი ის ტექსტი, რომელიც ეგონა, რომ კარგად იმუშავებდა ქართველ მოსახლეობაზე, თუმცა კოზინაც არ ჩაუვარდა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი გმირების ფასი ძალიან კარგად ვიცით და ვიცით, რომ ის რაც
ჩვენი აგრესორებისგან მივიღეთ და ის ადამიანები, ვინც აი ბრძოლაში ეწირა, ჩვენთვის არიან ყველაზე ღირსეული ადამიანები და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი ძალიან დიდი შეცდომის ფასად, ძალიან მისთვის სამწუხარო განცხადებით დარწმუნებული ვარ, რომ ნივა იმ შედეგამდე, რომ კატასტროფულად დაენგრევა მას ქართული რუსული ოცნებები საქართველოში. ოცნება მძიმე მდგომარეობაშია, მიაჩნიათ პარტიაში საქართველოსთვის. აკაკი გვიანიძის შეფასებით ყველაზე მძიმე ივანიშვილის აქცენტებიდან აგვისტოს ომის დასავლეთზე გადაბრალება იყო. ქართული ოცნება არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში ელექტორალურ თვალსაზრისით და ეს განცხადებებიც არის ამ მძიმე მდგომარეობის სიმპტომი. რეალურად ბევრად უფრო მძიმე რაღაცები ისაუბრა ბიძინა ივანიშვილმა. ყველაზე მძიმე მის განცხადებაში იყო ის, რომ მან პასუხისმგებლობა აგვისტოს ომზე დააკისრა ევროკავშირს, ამერიკას და ზოგადად დასავლეთს და პრაქტიკულად ამ პასუხისმგებლობისგან გაათავისუფლა რუსეთი, რაც არის უმძიმესი განცხადება. რეალურად ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები არიან ჩვენი უსაფრთხოების გარანტორები და ამავდროულად არაღიარების პოლიტიკის ის შემქმნელები რეალურად თემ სოფლიოში. იმის მიუხედავად, რომ ოცნების გუნდის ადგილობრივი წევრები ივანიშვილის განცხადებებს ყოველთვის იწონებენ და ამართლებენ, კამერის წინ გამოჩენას მაინც ერიდებიან. აჭარაში ქართული ოცნების წევრებმა ივანიშვილის უცნაურ გზავნილებზე კომენტარი არც ამჯერად გააკეთეს. 2008 წლის აგვისტოს ომს საქართველოს 228 მშვიდობიანი მოქალაქე და 14 პოლიციელი შეეწირა. ომის დროს საკუთარი სახლი დატოვა თითქმის 150,000-მა პირმა, მათგან დღემდე დევნილობაში რჩება 30,000-მდე ადამიანი. 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად საქართველომ კონტროლი დაკარგა 189 სოფელზე, მათგან 125 დღემდე ისევ საოკუპაციო რეჟიმის ქვეშაა. რუსეთმა საქართველოს ორი რეგიონის, ამჟამად ოკუპირებული აფხაზეთისა და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ცნო.